აფხაზეთიდან დროებით დევნილი მოზარდები ახალგაზრდულ ბანაკებში მიიღებენ მონაწილეობას, სადაც საგანგებო სიტუაციებისა და თავდაცვის საკითხების შესახებ შემეცნებით პრაქტიკულ აქტივობებში ჩაერთვებიან. ამ მიზნით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროსა და მოხალისეთა ორგანიზაცია ახალგაზრდობა და ვეტერანები ეროვნული თავდაცვისა და უსაფრთხოებისათვის შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. სამინისტროს მიერ დადგენილი კრიტერიუმების შესაბამისად ახალგაზრდულ ბანაკში მონაწილეობას მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე დროებით დევნილი მოსწავლეები და ვეტერანთა შვილები მიიღებენ. გავაფორმეთ მემორანდუმი ურთიერთთანამშრომლობის ახალგაზრდების და ვეტერანების ეროვნული თავდაცვისა და უსაფრთხოებისთვის, რათა ახალგაზრდებმა მაქსიმალურად მიიღონ ინფორმაცია ეროვნულ თავდაცვაზე, უსაფრთხოებაზე. თავდაცვის არგების განმტკიცება საქართველოში თითოეული მოქალაქის ვალდებულებაა და აუცილებლობა. აფხაზეთის მთავრობასთან გაფორმებული ეს მემორანდუმი კიდე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, ვინაიდან მათთან თანამშრომლობა განსაკუთრებულ პასუხისმგებლობას გვამატებს თითოეულ ჩვენთაგანს.